კორპუსი მეორე ენგერ უკან შენდება ჯერ არ აჩას მესამე უკვე დასრულდა ყველა ეს კორპუსი აი ამ პატარა ტუბაზე უნდა შეაერთო და რა ჩვენ რა დაგვემართება უნდა ვიბანაოთ ეს ეგე კანალიზაციაში გორში რუსთაველის ქუჩაზე ადგილობრივები მათ საკანალიზაციო მილებზე შენებარე კორპუსების საკანალიზაციო სისტემის დაერთებას აპროტესტებდნენ შეკრებილების სპეცტექნიკას მუშაობის გაგრძელების საშუალებას არ აძლევდნენ მოსახლეობის თქმით სისტემა იმდენად ძველია რომ გამტარიანობა არ აქვს დამატებით სხვა მილების დაერთება კი მათ უფრო მეტ პრობლემას შეუქმნის რადგან ხშირად ჭები ივსება წყალი და ფეკალიები მათ სახლებში შედის ადგილზე მობილიზებულნი იყვნენ სამართალდამცველები იბატონო გააკეთონ ახალი დამოუკიდებელი სხვები ჩაყარონ მარა რატო აერთებენ ამ ძველზე ისედაც ძალიან წვრილი ტრუბა იაფი უჭდებათ ეგ კი თავანჯიბებში ბევრი წავუვიდეთ პრობლემა არის ჩვენი ქუჩის რომ ჯერ ერთი არის ეს კანალიზაცია საუკუნის გაკეთებული არის ძალიან პატარა ჭები და სუ პრობლემა არის 4 დღის წინაც გაწმინდეს ჭა იმიტომ რომ ჩვენ არ აკოფნის უბნის მაცხოვრებლებს მით უმეტეს ეხლა გვერდიდან აერთებენ ამ ხელა ბინებს ამ ხელა მთავრობის ბინებს და წარმოიდგინეთ რა ამბავი იქნება მე პირველი სართული მაქვს საცხოვრებელი რამდენჯერ წყალი ჩამივიდა აი ზარაშვილის მერობის დროსაც ჩავიდა ჩემთან წყალი და სამი სამაშველო იყო მოსული და ტუმბავდნენ ამ წყალს. ხო ცოდვები ვართ, რა დავაშავეთ? ვარ ძველი მაცხოვრებლები, ეხლა არ გვიყიდი ეს ბინები და ხო გვინდა ნორმალურად ვთვით. კი ბატონო, აკეთებენ. მაშინ ჯერ გააკეთონ რუსთაველის ქუჩა, გააკეთონ თანამედროვეთ, რომ აიტანოს ეს ყველაფერი და მერე გააკეთონ, მერე დაერთონ ეს ისინი პირველ რიგში, რომ გათხარეს და უცვათ იქცხებენ იმას. ესე ხო არ შეიძლება რა. კანალიზაციები ცოტა წვიმა და მაღლა ამოდის და ხო ცოდნი ვარ ჩვენც ერთ საქმეს უაკეთებენ მეორე ხო ფუჭდება არ მიმართეთ თუნდაც ადგილობრივ ხელისუფლებას ან არა კი მე არ ვიყავ მე სოფელში ვიყავ წასული მაგრამ იყვნენ აი ცალმხრივ მოძრაობაზე იყვნენ არ არის მიზანი შეტყობილი რომ აკიდო შეუერთონ ახლა ეს ბინები რომ შეუერთონ რა გამოვა ჯერ ისე ორკვირა შეერთხელი ბიძნება აი შეჩერებას ხოცამშაო ახლა ეგ მაგისტრ ვერაფერს ვერ გეთქვი მაგრამ ჩვენ აზრს ვიძახეთ შეჩერებაზე რა მე რა უნდა უთხრა თავრობა ყავს ხალხი არის რომ თემატონა გადაწყვეტა მერის გადაწყვეტა ხო ნუ მოსახლეობა გამოვიდა თქვენ თუნდაც ხედავთ და აპროტესტებს იმას რომ მრავალსართულიანი კორპუსების საკანალიზაციო სისტემა უერთდება ამ ქუჩის საკანალიზაციო სისტემას ჯერ ისედაც დაზიანებულია ძალიან ძველია ეს სისტემა თვითონ და კვირაში ერთხელ ჭირდება გაწმენდითი სამუშაოები ამიტომ ხალხი აპროტესტებს რომ ეს უფრო დაიტვირთება და გაუსაძლესი გახდება აქ ცხოვრება იმიტომ რომ ადამიანებს სარდაფებში შეძლით ეს ყველაფერი და ერთ სიტყვით ძალიან აზიანებს ეს მდგომარეობა აქ მაცხოვრებლების ინტერესებს და ქონებას რა. არ ვიცი პროტესტი ხა მოვიდნენ მერის შესაბამის სამსახურები წყალკანალისა და ეს პრობლემა ჩვენ კი არ ვიძახით რომ რაღაცა ვიღაცას ან ხელი შეუშალოთ ან რაღაც უბრალოდ ვიძახით რომ ერთი ჯგუფის ინტერესის დაკმაყოფილებით არ დაზარალდეს მოსახლეობის მეორე ჯგუფი. ამიტომ ეს გამოსავალი უნდა მოძებნოს. მოგვიანებით მოსახლეობას იმ კომპანიის წარმომადგენელი შეხვდა, ვისაც საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება ევალება, თუმცა მას კომენტარი არ გაუკეთებია. კონკრეტული პასუხი ვერც ადგილობრივებმა მიიღეს. ალბათონო, პრესენს მიმართე ძალიან. რა პასუხი გაქვთ? მოსახლეობა გამოსული პროტესტია. კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც რუსთაველის ქუჩის მაცხოვრებლებს აწუხებთ, მათ ქუჩაზე ავტომობილების ორმხრივ მოძრაობას ეხება. მოსახლეობა ქუჩის ცალმხრივად გადაკეთებას ითხოვს. ჩვენი ქუჩა, რო შეხედათ, არის იტალიური ეზოების შიგნით. ეზოში 4-5-6 ოჯახი ცხოვრობდა. აქ ყველას აყავს თითქმის მანქანა, კარგია თუ ცუდია, ყველას აყავს მანქანა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ძალიან გადატვირთულია მოძრაობა და ცალმხრივ ცხოვრობთ მესამე სკოლიდან გადაკეთონ მოძრაობა და გახდეს ცალმხრივი. მეც არაფერს არ ვთხოვულობ, ხალხო გაუსაძლესია. აი, საძინებელში არ ამძინავს რა დავაშავე 70 წლის კალს, რომ მე ქუჩის მხარეს საძინებელი ყველა ეს აი ეს მოსახლეობაც უყველანი ვინც არიან აქ, ყველას ეს პრობლემა გვაქვს და რა გახდა, რითი არ უნდა იყოს ჩვენი საშველი. ანუ ასევე ცალმხრივი მოძრაობა. ხო, ბავშვები სკოლაში დადიან, პატარები არიან რამე და მეც მეშინია რომ
სამსამიერიან და ყოველს ახავს ოჯახში ბავშვიცა და სასკოლო სკოლის მოწაფეცა. ისე დაცად ფერს ვერ აუქცევს საღამოთინდები მანქანები ახოლმე და სუთფაც აჭირს ამ გამონაბოლქვი. რუსთაველის ქუჩის მაცხოვრებლების პრობლემებთან დაკავშირებით გორის მერიას დავუკავშირდით, თუმცა მათ ჩვენი კითხვები უპასუხოდ დატოვეს.